ყველა ოჯახში იყო, გამოაცხენდნენ ვასილს, ერქვა ვასილი. გამოაცხენდნენ მერე ხარს, ხარი. რომ ამ ხარის ქედით იხნებოდა ყანა, იხნებოდა, მოჰქონდა ყველაფერი პროდუქტი, ამაში მოჰქონდა ტრაქტორი და ის კი არ იყო მაშინა. ხო, მერე აკეთებდნენ ცხვრის ძუძუს. აკეთებდნენ ძროხის ცხურს. მერე აკეთებდნენ ორმოს. აკეთებდნენ სახრეს და ორმოსაც აკეთებდნენ. ეს ბასილი სჭირდებოდათ იმისთვის, რომ ამბარი ერქვა იმას. ამბარში იყო პური, ხორბალი, დიკა, დოლი და ქერი, ჭვავი. დოლი არ იყო მაშინ, ჭვავი იყო. ხოლო ამას მიიტანდნენ და ადევნენ ერბოს ქოთანსა და ამდაც ამბარს, პურის ამბარს, რომ ბარაქა ჰქონოდა. მერე გააკეთენე ორმოს, რომ მოსავალი ვერ ყოფილიყო, რომ ამ ორმოში ჩაეყარათ, ორმოში ნამდვილად ყიდნენ. ხარს იმიტომ აცხობდნენ და აკეთებდნენ, რომ ხარის ძალით აკეთებდნენ ყველაფერსა. აკეთებდნენ სახლეს, რომ სახლეს რომ ხარი გაერეკათ და მეერეკათ, გაერჯვარდათ ხარისთვის. მეხრეს სახლე უნდოდა. ეს ყველაფერი მიჰქონდათ, წაიღებდნენ მერე ამასა, ჩაიტანდნენ ბოსელში, მიიტანდნენ ბოსელში, ოჯახის უმფრესი მამა ან ვაჟი წაიღენდა, მიიტანდა ამ კაკალსაც წაიღენდა, დააყრიდნენ აქაც კაკალსაც, ასე, რო შევიდოდნენ ბოსელში, კაკალს შეუღორენდნენ ამ საქონელსა. ასე გვალიწირწადი მოიარო. ამას დაიჭერდნენ და შეატმებდნენ საქონელსა. ცურსა, ძროხას ცური იყო, ესაც შეატმებდნენ, ცხვარს შეატმებდნენ, ხარს შეატმებდნენ, ამ ხარი გამომცხვა პურს. ასე იყო ძველად, ყველა ოჯახში კეთდებოდა. ნუ და ეს ბასილი კი წლამდი და მეორე წლამდი იყო, სანამდის ახალი წელი კიდე დამდგარიყო. ახლა ამ ბასილს სხვა ბასილი გამოაცხენენ. ასე იყო ძველად.